გილოცავთ დღევანდელ დღეს და ესწარით მრავალს. მიულოცე. გილოცავთ ჩემო თბილებო ტკბილებო მრავალს ბედნიერებას ჯანმრთელობას ხვალს ბარაქას და მშვიდობას მთელ სოფლიოში. რაც თავარია მთელ სოფლიოში მშვიდობა იყოს. თან ვაცხობთ, აცხობს დედა ჩემი. რაღაცებს. ერევნის კადებიც ცომი მოზელი მაკმაციოში მაქვს. ეხლა უნდა ავანთოსან თელი. დაგაყენოთ უნდა სადღაც რომ დავინახოთ. ის მინდა ასანთი. ერთი თითი მოვა ხალხო ხლა. თეთრი და ათი სიცოვაკ. დაქია მას. კორკოტი. გამო ბარაქას ახლოს არ მიუთო იმას არ მოიენთოს რაფი მომწეს ხაპრატული ის მინდა ეს ამოფხიკო შიგნით ანახეთ ხალხო ის აქ სანთელი დნება ამოფხიკო ერთი წუთით ენ დანას ვიღედი ეს დანა რა თმინდა მერე სუფრაზეც შეუერთდეთ. ეს მინდოდა რომ სანთელი ამენთო. ხო. ჭუჭელი დახვეული მაგ ხალხო და ეს ხალხო ის არის რა ქვია. რამდენი დღე არ გადაგვიღია ვიდეო ჩვენ. ბოლოს გადავიღეთ რა ვიცი რო ვთქვის. ვერ მოახერხეთ მოსვლა დიდი ხანი. გუშინ მოვედით. საღამოს. შედიგადია სულ ამ დროს. იმაში რა ქვია. ახალი წლის პერიოდებში. იმედი მაქვს მე უფრო რომ ჩაივლის ეს ახალი წლები გავაქტიურდებით. ემას ვეძებდი და ხელში მეჭირა. იმედი ხედავთ ხალხო თქვენ. ოღონდ მე ავდგები ფეხზე. ანთე ფეგარი საქმე. მე ვაცხობ ხალხო. ქადები, ქადები მაგრამ მოვაცხობ. ხაჭაპურს ვაცხობ ოთხს, ის დამჭაყველი. და ორცალ ქადიანს ვაცხობ და ერევნის ქადებს ვაკეთებ კიდე. როუყოთ. კიდევ გილოცავთ და ეს წარეთ მრავალს მრავალს და მრავალს ჯანმრთელობას წინსვლას ბედნიერებას ულევ სიხარულს შვიდობას თელ სოფლიოში შვიდობას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ერთა გამრავლებას როგორც ჩემ შვილს ისე თქვენ შემატებას წავედით წარმატებას და რა ვიცი ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს აბა ჰე კიდევ ერთხელ გილოცავთ, მე ისევ შემოგიერთდებით.